FM თერაპია. ყველაფერი ჯანმრთელობასა და ცხოვრების ჯანსაღწესზე. საჭირო ინფორმაცია და რეკომენდაციები სპეციალისტებისგან. ექიმები თქვენთვის საინტერესო კითხვებს პირდაპირ ეთერში უპასუხებენ. დაგვირეკეთ, მოგწერეთ. ერთად გავიუმჯობესოთ ცხოვრების ხარისხი. გვისმინეთ FM 105-სა და 9-ზე და გვიყურეთ Facebook-ზე. ყოველ სამშაბათს 12 საათსა და 15 წუთზე. სამედიცინო ცენტრ NLI-სა და რადიო ათინათის ერთობლივი გადაცემა. FM თერაპია. რადიო ათინათის და სამედიცინო ცენტრ NLI-ის ერთობლივ გადაცემას FM თერაპია. დღეს ჩვენ ცოტა განსხვავებულ ფორმატში ვმუშაობთ. ჩემთან სტუდიაში არის NLI-ის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ბაია ემუხვარი. ბაია, მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. გადავწყვიტეთ დღეს რომ გვესაუბრა NLI სერვისებზე, იმაზე თუ რა სთავაზობს კლინიკა რეგიონის მოსახლეობას, რა სიახლეები დაინერგა კლინიკის არსებობის პერიოდში, რას გეგმავენ სამომავლოდ, რა აქვთ განსხვავებული. აი ამ თემებზე ვისაუბრებთ დღეს. თუ კი გაინტერესებთ, შეგიძლიათ დარეკოთ კიდევაც სტუდიაში 571 07 105 და 9. ჩვენ კი დავიწყოთ საუბარი, ბაია, ალბათ მოკლე ისტორიით კლინიკაზე, ესე ვთქვათ, შესავლის სახით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს რადიო მსმენელებს. მინდა ყველას წარმატებული და ნაყოფიერი დღე გისურვოთ. რაც შეეხება ჩვენი კლინიკის მოკლე ისტორიას, ჩვენი κλინიკა დაარსდა 2015 წელს და 2015 წლიდან დღემდე პატარები, მაგრამ ვიტყვი რომ ასაკთან შედარებით დიდები ვართ. სწრაფად ვითარდებით. დიახ, სწრაფად ვითარდებით. ჩვენი პაციენტების რაოდენობა ყოველდღიურად არის მზარდი და რასაკვირველია ჩვენი პაციენტების რაოდენობის ზრდა დამოკიდებული არის კლინიკის ხარისხიან მომსახურებაზე, რომელზედაც ალბათ თამამად შემიძლია ვისაუბრო და დღემდე მინდა აღნიშნო აქვე, რომ ჩვენი პაციენტები ჩვენგან გასული ყოველთვის გვიბრუნდებიან კმაყოფილი და ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ხარისხიანი და მათზე მორგებული სერვისები მივაწოდოთ მათ. როდესაც მომსახურებაზეა საუბარი, რა თქმა უნდა, ყველას აინტერესებს ის პროგრამები, ჯანდაცვის პროგრამები, რომლებიც ხორციელდება ამა თუ იმ კლინიკაში. თქვენს შემთხვევაში საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამები თუ ხორციელდება და როგორ ხდება ეს? დიახ, ჩვენი კლინიკა არის ჩართული საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში და სწორედ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამების მიხედვით ვახორციელებთ პაციენტების მომსახურებას, როგორც გადაუდებელ ამბულატორიაზე, ისევე გადაუდებელ სტაციონარზე, ასევე გეგმიურ სტაციონარულ მომსახურებაზე პაციენტებს შეუძლიათ ისარგებლონ დაზღვევის პაკეტების მიხედვით. პაციენტების დაფინანსება ხდება სახელმწიფო პროგრამებით და რასაკვირველია დამოკიდებული არის პაციენტების დიაგნოზე. ამის მიხედვით უწევთ მათ ძირითადად თანაგადახდა დაფინანსებას კი ნაწილი, როდესაც დიაგნოზია, როგორც გითხარით, დამოკიდებული, შეიძლება მოუწიოს პაციენტს თანაგადახდა ან სრულად დაფინანსდეს სახელმწიფოს მხრიდან. ამ შემთხვევაში თქვენზე არ არის დამოკიდებულია პაკეტზე, რაც არის შემუშავებული სახელმწიფო პაკეტებზე დამოკიდებული და პაციენტის დაზღვევაზე პირველ რიგში. დაზღვევის თემაც გავაგრძელოთ. კერძო დაზღვევას რაც შეეხება, პროვაიდერი ხართ რამდენიმე კომპანიის და ვისი მაინც რომ იცოდეს ჩვენმა მსმენელმა და მაყურებელმა. გარდა იმისა, რომ სახელმწიფო პროგრამებით სარგებლობენ ჩვენთან პაციენტები, ჩვენ ვართ კერძო დაზღვევის პროვაიდერი კლინიკაც. კერძო დაზღვევებიდან შემიძლია აღნიშნო, ესენი არიან ალფა, IgG, RD, ევროინსი, ასევე ტიპისის, პრაიმის. ამ კერძო სადაზღვევებით დაზღვეულ პაციენტებს ჩვენ ვემსახურებით სრულად. დაზღვევასთან დაკავშირებით გასაგებია ყველაფერი. გადავიდეთ უშუალოდ იმ მომსახურებაზე, რასაც უწევთ რეგიონის მოსახლეობას და ვთქვათ მასშტაბებით თქვენი კლინიკისთვის, რომელ განყოფილებას გამოარჩევდით, რომელია უფრო დატვირთული ამ ეტაპზე? განყოფილებებს რაც შეეხება ჩვენს კლინიკაში არის 24 საათიან რეჟიმში, მინდა აღნიშნო მომსახურება და κλინიკა არის 24 საათიან რეჟიმში მოქმედი. ხო, ისე ბევრმა არ იცის. დიახ, ამას ყოველთვის მე ხაზს უსვამ, რომ ხშირ შემთხვევაში მეც მირეკავენ და კლინიკაში ჩემოდის ხოლმე ზარები, აინტერესებთ საღამოს საათებში თუ შეუძლიათ ჩვენს კლინიკაში მომსახურებით ისარგებლონ. რასაკვირველია, 24 საათის განმავლობაში ჩვენთან პედიატრიული კაბინეტი, ქირურგიული კაბინეტი, თერაპიული მიმღები, გადაუდებლის მიმღები რასაკვირველია, სრულად გაუწევენ კვალიფიციურ მომსახურებას, ასევე ლაბორატორიული კვლევები, ინსტრუმენტული კვლევები, რომელიც 24 საათის განმავლობაში არის ჩვენს კლინიკაში ხელმისაწვდომი.
და ის, რითაც თქვენ გამოირჩევით რეგიონში მოქმედი სხვა კლინიკებისგან, არის ისეთი რაღაცა, რაც კეთდება, ვთქვათ, მხოლოდ NLI-ში ამ ეტაპზე. კი ბატონო, ამაზეც შემიძლია გესაუბროთ. მოდით აქვე დავურთავ და ვიტყვი, რომ ჩვენს კლინიკაში კეთდება პლასტიკური ქირურგიული ოპერაციები და ბატონი ალექსანდრე კუზანოვი ჩამოდის ჩვენთან ყოველ თვე ეს პაციენტების მიხედვით იგეგმება ჩვენთან ოპერაციები. ბატონი ალექსანდრე როგორც ყურზე, ცხვირზე, ასევე ნაწიბურებზე პოსტოპერაციულ პერიოდში ალბათ იცით, რომ ხშირ შემთხვევაში პაციენტებს აღენიშნებათ ნაწიბურები, რომელიც ძალიან არასასურველი არის განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში, ამიტომაც ხშირ შემთხვევაში აქვთ საჭიროება ამ ნაწიბურების მოშორების და ჩვენი კლინიკა სთავაზობს ამ კომფორტს, ასე ვთქვათ, ჩვენს მოსახლეობას, რომ ადგილზე გაიკეთონ ეს ოპერაციები და რაც შეეხება ამ მიმართულებით კლინიკაში სიახლეს, ჩვენთან უკვე გაკეთდა მკერდის აუგმენტაციის ოპერაცია, რაც წარმატებით ჩაატარა ბატონმა ალექსანდრე კუზანოვმა და ამიერიდან უკვე ქალბატონებისთვის იქნება ეს ძალიან სასიამოვნო სიახლე ჩვენს კლინიკაში შეუძლიათ მათ კონსულტაცია გაიარონ, ჩაეწერონ წინასწარ და მიიღონ ისეთი სასურველი ზომის და ფორმის მკერდი. მომართვიანობა არის უკვე? დიახ, ეს საკვირველია ზუსტად მომართვიანობიდან გამომდინარე, რადგანაც უკვე მსურველების რაოდენობაც იყო და მომართვიანობაც დღე იზრდება, აქედან გამომდინარე, მკერდის აუგმენტაციის ოპერაციაც გაკეთდა და ვფიქრობ, რომ წარმატებით გაგრძელდება. პლასტიკურ ქირურგიას რაც შეეხება ყველაზე მოთხოვნადი რა არის? ხშირ შემთხვევაში უფრო მეტად მაინც ცხვირი. კი, ცხვირი არის ხშირ შემთხვევაში მოთხოვნადი, თუმცა არანაკლებ ვფიქრობ ყურზეც ოპერაციები, წამოშორებულ ყურებზეც. რაც შეეხება ასევე ოპერაციას, რაც შემიძლია გამოვყოთ და ჩვენი კლინიკა ამით გამოირჩევა ჭარბწონიანობის შემთხვევაში. ჭარბწონიანობის შემთხვევაში ჩვენთან კეთდება კუჭის რეზექცია და მქონდა ამ თემაზე პროექტის ფარგლებში საუბარი და გასტრექტომია, რომელიც კეთდება ლაპარასკოპიულად უსისხლო მეთოდით. როგორც იცით, ეს არის პაციენტისთვის დამატებითი კომფორტი, რადგანაც მისი რეაბილიტაციის პერიოდი არის ბევრად უფრო ნაკლებ დროსთან დაკავშირებული და ვფიქრობ, რომ ეს ოპერაციები, რაც ჩვენს კლინიკაში კეთდება და სხვაგან ამის, ანუ სამეგრელოში ამის ხელმისაწვდომობა აღარ არის, ძალიან დიდი კომფორტი არის, როგორც ესთეტიკური თვალსაზრისით, ასევე ჯანმრთელობის შენარჩუნების კუთხით. რეკლამა ჩვენს ეთერში და დავბრუნდებით რამდენიმე წუთში დაგველოდეთ. ჩვენ ისევ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში სამედიცინო ცენტრ NLI-ის სერვისებზე ვსაუბრობთ დღეს და იმაზე თუ რა მომსახურებას უწევს კლინიკა მოსახლეობას, რეგიონის მოსახლეობას, რა სიახლეები ინერგება, რას გეგმავენ სამომავლოდ, გვესაუბრება NLI-ის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ბაია ემუხვარი და გავაგრძელოთ ბაია საუბარი, გავჩერდით ძალიან საინტერესო თემაზე, ქირურგიულ განყოფილებაზე ვთქვათ და ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია გადაცემის ფარგლებში, ბარიატრიულ ქირურგიაზე იყო საუბარი და ეს არის ერთ-ერთი მოთხოვნადი მიმართულება თქვენს კლინიკაში, როგორც მითხარით. დიახ, ეს არის მოთხოვნადი, არ არის, რა თქმა უნდა, ძალიან ხშირი, თუმცა საჭიროებებიდან გამომდინარე, თუ კი ადრე არ არსებობდა ამის ხელმისაწვდომობა, ეხლა ეს ოპერაციები პაციენტებისთვის ნამდვილი შვება არის. და ვინც არ გვისმენდით, მანამდე ითქვა, რომ საკმაოდ დატვირთულია პლასტიკური ქირურგიის მიმართულება და თუ კი გაქვთ ამასთან დაკავშირებით კითხვები, გაქვთ საშუალება ახლა დარეკოთ ჩვენი ტელეფონის ნომრებზე 571 07 1059 და ცნობილი კუზანოვი ჩამოდის ხოლმე კლინიკაში როგორც და გავაგრძელოთ საუბარი, რაც შეეხება კაბინეტებს და პოლიკლინიკურ მომსახურებას ამ მიმართულებით, რა კაბინეტებია კლინიკაში და რა მომსახურების გაწევა შეგიძლიათ მოსახლეობისთვის. რაც მიმართულებებს ჩვენი კლინიკა მოიცავს თითქმის ყველა კაბინეტს, რა მომსახურება შეიძლება პაციენტებმა მიიღონ, პედიატრია, თერაპია, ყავს უროლოგი, ქირურგიაზე უკვე ისედაც ცლად ვისაუბრეთ. ეს არის 24
საათიანი როგორც თქვით ბაია, ხო? კი ბატონო, 24 საათის რეჟიმში პედიატრიული კაბინეტი, ქირურგიული და თერაპიული მიმღები 24 საათი შეუძლიათ პაციენტებს ისარგებლონ. ასევე ჩვენ გვაქვს ლაბორატორია, ძალიან წარმატებული ლაბორატორია, რომელიც არის არაერთი საერთაშორისო სერტიფიკატის მფლობელი და სტანდარტებს აკმაყოფილებს. ასევე როგორც ჩვენი კლინიკა არა მარტო ლაბორატორიული კუთხით, არამედ ინსტრუმენტული კვლევებითაც, რაც უკვე გითხარით და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ კლინიკა არის აღჭურვილი უახლესი ციფრული აპარატურით, ეს როგორც ულტრაბგერის კაბინეტი, ასევე რენტგენოლოგიური კაბინეტი. ასევე პაციენტები, რომლებსაც ყბასახესთან დაკავშირებით აქვს პრობლემები, მინდა აქვე ხაზი გაუსვა და აღვნიშნო, რომ ჩვენთან იმყოფება სამეგრელოს ამსვანჩი იცით ალბათ, რომ არის ერთადერთი ბატონი ლევან პაჭკორია, ყბასახის ქირურგი და რენტგენოლოგიური ციფრული რენტგენოლოგიური მომსახურებას ორთოდონტია და ასე შემდეგ ეს ყველაფერი შედის სრულ სერვისს სთავაზობთ პაციენტებს. რაც შეეხება დანარჩენ სერვისებს, გვაქვს ასევე სისხლის ბანკი და ტრანსფუზია, რაც ხშირ შემთხვევაში არის მომართვიანობა შესაბამისი დიაგნოზების მიხედვით კეთდება ჩვენთან. ასევე ფიზიოთერაპია, სხვადასხვა სახის ტრავმების ან ჩვენებების შემთხვევაში ინიშნება ეს პროცედურები და ჩვენი კლინიკა ამ მომსახურებითაც უზრუნველყოფს პაციენტებს. ასევე უროლოგი, ენდოკრინოლოგი, რაც ხშირ შემთხვევაში არის მომართვიანობა, შეუძლიათ თავისუფლად მიიღონ ყოველდღიურ რეჟიმში ეს მომსახურება. ეს არის დატვირთული მიმართულებები. ისევე როგორც ბოდის ხდით, ერთს დავამატებთ ენდოსკოპიური კაბინეტი და წამყვანი სპეციალისტი, რასაკვირველია ბატონი მურატ ხუნჯილია. მურატ ხუნჯილია იყო ჩვენი სტუმარი არაერთხელ და ძალიან საინტერესო და საუბარი გამოგვივიდა და სხვათა შორის ინტერესი იყო დიდი ამ მიმართულებების მიმართ. ზოგადად ინტერესი დიდია ამ მიმართულებების მიმართ. ბაია, მინდა გკითხოთ მოსახლეობის შესახებ, ანუ რა რეალს მოიცავთ საუბარია ჩვენს რეგიონზე და რამდენადაც ვიცი აფხაზეთის რეგიონზეც. დიახ, ეს ძალიან საინტერესო თემაა, ვფიქრობ, რადგანაც არა მხოლოდ ადგილობრივი მოსახლეობა და სამეგრელოს ემოსვანეთის რეგიონში მცხოვრები, არამედ ჩვენთან კლინიკაში ხშირ შემთხვევაში არის მომართვიანობა საზღვარს მიღმა მცხოვრები მოსახლეობისგან. თქვენ როგორც იცით, ანუ ხიდს იქით მცხოვრები მოსახლეობა ვერ იღებს ისეთ კვალიფიციურ მომსახურებას, რომელიც ჭირდება და აკმაყოფილებს ამ პაციენტების მოთხოვნებს. მათ ხშირ შემთხვევაში ჭირდებათ გამოკვლევები ან ისეთი ოპერაციული მკურნალობა, რომლის ხელმისაწვდომობაც იქ არ არის. გამომდინარე იქიდან, რომ სამწუხაროდ ეს საზღვარი არის ჩაკეტილი და მათი გადმოსვლა ძალიან ხშირ შემთხვევაში რიგ პრობლემებთან არის დაკავშირებული, პაციენტები მაინც ახერხებენ, რომ მოგმართონ და ეს პაციენტები მაინც ჩვენთვის ისეთი არის განსაკუთრებით სენსიტიური თემა. გამოერჩევიან ისინი, რომ ან დროში არიან ხშირ შემთხვევაში შეზღუდულები, კი, რადგანაც საღამოს უკვე ხიდი იკეტება და მათ უნდა მოასწრონ, ამიტომაც ვცდილობს მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ ამ კონტინგენტს და ჩვენგან სრულყოფილი მომსახურება მიიღონ. ეთნიკურად აფხაზები თუ ყოფილან თქვენს პაციენტებს შორის იყო უნდა აღვნიშნოთ ესეთი შემთხვევა, როდესაც ეთნიკურად აფხაზმა მოგმართა რამდენიმე პაციენტმა, ისინი საუბრობდნენ იმ თემაზეც, რომ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის თუნდაც ამ კუთხით ჩვენთან კომუნიკაცია, რაღაც კონტაქტების შენარჩუნება და მათი განწყობაც კი ძალიან დადებითი იყო, ჩვენი მხრიდანაც ასეკურელია ანალოგიურად, რაღაცნაირად თითქოს თითო გადადგმული ნაბიჯი არის თითოეულ ამ ადამიანთან ურთიერთობა. ძალიან ხშირად მე პირადად მქონია შეხება იმ საკითხთან, როდესაც საუბარია სასწრაფო დახმარების ბრიგადებზე, ძალიან დატვირთულია რეგიონი, დიდია და თქვათ სასწრაფო დახმარების ბრიგადები არის რომ ვერც წვდებიან ამ არეალს. თქვენ გაქვთ ეს სერვისი და როგორ ხორციელდება ეს ყველაფერი?
და რა შეიძლება მიიღოს თქვა NLI-ში? კი ბატონო, ეს არის ერთ-ერთი სერვისი, რომლითაც ალბათ კიდევ ერთხელ გამოვირჩევით სხვებისგან. ეს სერვისი არის სასწრაფო ბრიგადის, როგორც ბინაზე გამოძახება, ასევე ტრანსპორტირების სერვისი. ეს არის კერძო სერვისი და მომსახურება არის ფასიანი. თუმცა ჩვენი კლინიკა ახორციელებს შემდეგი მიმართულებით ამ სერვისს. ანუ რო ავხსნათ, ეს არ რეკავენ 112-ზე, რეკავენ კონკრეტულ ნომერზე. კონკრეტულ ნომერზეც გავაშხერებ ახლა ეთერში თქვენის ნებართვით. ეს ნომერი არის 555-112-112, რომელზედაც ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია დაგვიკავშირდეს და როგორც ჩვეულებრივად სასწრაფოს გამოძახების შემთხვევაში, ასევე ჩვენს ოპერატორს ჩივილები და მომსახურების საჭიროების სახე შეატყობინოს. მაგრამ ეს არის ფასიანი მომსახურება. ანუ საჭიროების შემთხვევაში შეუძლია ადამიანს გამოიძახოს. ეს არის დამოკიდებული ხშირ შემთხვევაში მომსახურების სახესთან და ასევე ტრანსპორტირების შემთხვევაში უკვე კილომეტრაჟთან დამოკიდებული. ამის მიხედვით დაანგარიშდება ზუსტად ეს მომსახურების ხარჯი. არის შემთხვევები, როდესაც პაციენტებს აქვთ სურვილი ტრანსპორტირების, თუნდაც ერთი კლინიკიდან მეორე კლინიკაში და ეს არ არის მარტო ქალაქის შიგნით, არამედ ქალაქ გარეთაც, სადაც ჩვენი აღჭურვილი ყველა სერვისით და საჭირო ინვენტარით, სამედიცინო ინვენტარით აღჭურვილი მანქანა ემსახურება მათ, რასაკვირველია, ბრიგადასთან ერთად, სამედიცინო ბრიგადასთან ერთად. ასევე არის საჭიროებები ხშირ შემთხვევაში, როცა პაციენტები გვირეკავენ და მათ პალიატიურ პაციენტებთან ჭირდებათ ადგილზე მომსახურება, სხვადასხვა სპეციალისტის კონსულტაცია, ან ლაბორატორიული მომსახურება, როცა პაციენტების ტრანსპორტირებას როცა ადგილზე ვერ ახდენენ ასეთ შემთხვევაში. აქვე მინდა დავამატოთ და აღნიშნო, რომ იყო ესეთი საინტერესო შემთხვევებიც, როდესაც აფხაზეთის მოსახლეობა დაგვიკავშირდა სწორედ ამ ტრანსპორტირებასთან დაკავშირებით და მათ სურდათ პაციენტის გადაყვანა სიტყვაზე თურქეთის საზღვართან იქნებოდა ეს ან თბილისში ან ქუთაისში და ჩვენ უკვე საზღვრიდან, ანუ სადაც უკვე ჩვენთვის ლეგალური ზონაა, აი იქამდე ისინი თვითონ რაღაცნაირად ახერხებენ რომ მოიყვანონ და უკვე ჩვენ ვახდენთ მათ ტრანსპორტირებას. ანუ ავტომობილი, ესე ვთქვათ, არის აღჭურვილი ჩვეულებრივი ავტომობილი, რომელიც ემსახურება სამედიცინო ბრიგადითა და სამედიცინო ინვენტარით აღჭურვილი ბრიგადით და ამ შემთხვევაში ეს არის ფასიანი, თუმცა იმ შემთხვევაში, როდესაც ვთქვათ, ეს ალტერნატიული მეთოდია და არის ამის საჭიროება, მოსახლეობას შეუძლია ამის გამოყენება. ძალიან ოპერატიულად განსაკუთრებით ეს პერიოდი იყო, მე მგონი დატვირთული, როდესაც აი რა ხდება კლინიკაში, როდესაც აი ვირუსის სეზონური ვირუსის ბუმია, თან ახლა მსოფლიოში იცით რომ აი კორონავირუსის გავრცელების დიდი საშიშროება არის. აი როგორ მე მგონი ყველა კლინიკას შეეტყო, მე არ ვიცი, მქონია შეხება და მე მგონი ყველა კლინიკა იყო დატვირთული. ამ შემთხვევაში რა ხდებოდა იყო გამოძახილი? ნამდვილად, ანუ მთელი ამ ვირუსების გავრცელებასთან ერთად თვალსაჩინო იყო ისიც, რომ პაციენტების რაოდენობა თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ გაორმაგდა კლინიკაში. თან პაციენტებისთვისაც არის ეს მომენტი, როდესაც უკვე არის პაციენტი ნამყოფი კლინიკაში, მან იცის მომსახურება, უკვე იცის ეს სერვისები, რა შეიძლება მიიღოს არჩევანს აკეთებს სწორედ იმ კლინიკაზე, სადაც მისთვის უფრო მეტი ხელმისაწვდომობა არის აქედან გამომდინარე. ძალიან ისეთ რეჟიმში უმუშაობდი მთელი ეს პერიოდი და მე მგონი ჯერაც არ ჩამცხრალა და გრძელდება. გვერდებიან ახალ ტალღას, კი, მედიკოსები. თითქოს რაღაცნაირად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ცოტათი იკლო ამ ტალღამ იანვრის თვესთან შედარებით, მაგრამ მაინც საყურადღებო არის და პაციენტები, რომელსაც რაღაცა გარკვეული დროის განმავლობაში აღენიშნება სიცხე, ან გარკვეული ესეთი ჩივილები აქვთ, რითაც ვირუსთან შეიძლება იყვნენ დაკავშირებული, ამჯობინებენ ექიმთან კონსულტაციას. მაინც აი ისევ ეს თემა მინდა გავაგზავნო, ძალიან აქტუალურია ახლა. თქვენთან შეიძლება ლაბორატორიული კვლევების შედეგად დადგინდეს გრიპის ვირუსი. ამ შემთხვევაში ადგილზე ისი გაკეთება შეიძლება იმის. ანუ ადგილზე ჩვენ უკვე საზოგადოებამ ჩანდაცვამ მოგვაწოდა ტესტები. რასაკვირველია, ჯერ სხვა კვლევებიც კეთდება ამ პაციენტებთან, ჩვეულებრივად სისხლის საერთო ანალიზი და სხვა გამოკვლევებიც და ეჭვ შემთხვევაში რასაკვირველია, ამ ტესტებით ხდება პაციენტების გადამოწმება ვირუსებზე, ხოლო დადებითი შემთხვევის დაფიქსირებისას კი რასაკვირველია, უკვე სხვა უფრო ფართო მასშტაბიან კვლევებს საჭიროებს და პაციენტები იგზავნებიან ამ გამოკვლევებზე. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, თუ შეიძლება ეს თქვენ ახლა ილაპარაკეთ, მაგრამ რომ შევაჯამოთ ეს ყველაფერი, რას გეგმავს კლინიკა უახლოეს პერიოდში?
ჩვენი კლინიკა ვფიქრობ, რომ როგორც საუბრის დასაწყისშივე აღვნიშნეთ, ძალიან სწრაფად იზრდება დღითიდღე. ეხლაც ფართოვდებით და რასაკვირველია ვაპირებთ რამდენიმე სერვისის დამატებას კლინიკაში. აპარატურებს და მომსახურებას რაც შეეხება კლინიკაში არის საკმაოდ ესეთი მულტი, მაგრამ ამაზე არ ვაპირებთ რასაკვირველია გაჩერებას და ჩვენი ზრდა დამოკიდებული არის რასაკვირველია პაციენტების მოთხოვნაზე. პაციენტების რაოდენობის ზრდასთან ერთად და იმ მოთხოვნებთან ერთად და საჭიროებებთან ერთად, რაც ჩვენს მოსახლეობას აქვს, ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად მათ მოვერგოთ, როგორც სიტყვაზე გადახდეს უნარიან, ასევე გადახდეს უუნარო პაციენტებზეც, გვაქვს გარკვეული ასე ვთქვათ გათვლა, მათთვის ძალიან დიდი ხელშეწყობა არის, თუნდაც ის მინდა აღვნიშნო, რომ როდესაც პაციენტს თანაგადახდაში უწევს ესეთი თანხა, ასე შემთხვევაში ტკინეული საკითხი არის ჩვენი სოციალური ფონიდან გამომდინარე, მაგრამ როდესაც არის გადავადების სისტემა, თუნდაც საბანკო, თუნდაც შიდა გადავადების სისტემა, ეტაპობრივი გადახდა, გარკვეული სახის ხელშეწყობა პაციენტებისთვის, ეს არის ძალიან დიდი პლუსი კლინიკის, რითაც პაციენტები არიან ძალიან კმაყოფილი, როდესაც ჩვენ უპირატესობას ვანიჭებთ პაციენტის კმაყოფილების ხარისხს და თანაგადახდაც და თანხობრივი მხარეც შესაძლებელი არის მოგვარდეს ძალიან ადამიანურ ფარგლებში. ვფიქრობ, რომ ჩვენი კლინიკა უფრო მეტად რასაკვირველია აპირებს გაფართოვდეს, დავიმატოთ რამდენიმე სახის მიმართულების ჩვენთვის ახლა მოთხოვნასთან ერთად, სახელმწიფო მოთხოვნასთან ერთად მნიშვნელოვანი არის ემერჯენსის განყოფილების ლიცენზირება. ემერჯენსის ლიცენზირებასთან ერთად შეგვიძლია დავიმატოთ სხვა სახის სერვისებიც და ვფიქრობ, რომ ჩვენი კლინიკა ასეთ რეჟიმში წარმატებით გააგრძელებს ჩვენი მოსახლეობისთვის ხარისხიანი მომსახურების მიწოდებას. Რაღა დაგვრჩენია, ჩვენ უნდა დავასრულოთ დღეს ჩვენი გადაცემა. მე მგონი ესე მოკლედ და ზოგადად ვისაუბრეთ, თუმცა მე მგონი ყველა იმ მიმართულებაზე ვისაუბრეთ, რაც შეიძლება რა მომსახურება შეიძლება მიიღოს რეგიონის მოსახლეობამ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის მიზანიც და თემაც სწორედ ეს იყო, სამედიცინო ცენტრ NLI-ის მომსახურება, ის თუ რა სერვისებს აწვდის რეგიონის მოსახლეობას, რისი გაკეთება შეიძლება ადგილზე, რეგიონიდან усვლელად და სამომავლო გეგმებზე საუბრობდა NLI-ის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ბაია ემუხვარი. ბაია, დიდი მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის და ამ ინფორმაციისთვის, სასარგებლო ინფორმაციისთვის. თუ კი ვინმეს გაუჩნდა კითხვა, ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ შემდეგაც მას შემდეგ რაც აიტვირთება გადაცემა და დაიდება ჩვენს გვერდებზე, მივაწოდოთ ინფორმაცია ან თქვენი კონტაქტები, რომ შესაძლებელი გახდეს კლინიკის Facebook გვერდზე 24 საათიან რეჟიმში, ასევე კლინიკის ვებ გვერდზე, ასევე მითითებული გვაქვს ჩვენი ცხელი ხაზის ნომერი, სადაც ჩვენ დაინტერესებულ პირებს 24 საათის განმავლობაში შეუძლიათ მოგწეროთ, დაგვირეკოთ და გიპასუხოთ თქვენთვის ყველა საინტერესო კითხვაზე. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს ხარისხიანი და მისაწვდომი მომსახურება. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუდიაში მოსვლისთვის. მადლობა თქვენ და წარმატებებს გესურვებთ. უნდა დავასრულოთ დღეს ჩვენი გადაცემა რადიო ათინათის და სამედიცინო ცენტრ NLI-ის ერთობლივ გადაცემას FM თერაპიას უსმენდით და უყურებდით. სტუდიაში მაია ფიფია მუშაობდი, ნახვამდის. FM თერაპია ყველაფერი ჯანმრთელობასა და ცხოვრების ჯანსაღწესზე. საჭირო ინფორმაცია და რეკომენდაციები სპეციალისტებისგან. ექიმები თქვენთვის საინტერესო კითხვებს პირდაპირ ეთერში უპასუხებენ. დაგვირეკეთ, მოგწერეთ. ერთად გავიუმჯობესოთ ცხოვრების ხარისხი. გვისმინეთ FM 105-სა და 9-ზე და გვიყურეთ Facebook-ზე. ყოველ სამშაბათს 12 საათსა და 15 წუთზე. სამედიცინო ცენტრ NLI-სა და რადიო ათინათის ერთობლივი გადაცემა FM თერაპია.